მადლობა. Ამ კუთხით როგორ გაენთლებას იძლევიან საქართველოს უნივერსიტეტები? შენ რა შეცვლიდი? საქართველოს ძალიან ბევრი უნივერსიტეტი არსებობს დავიწყებ აქედან. მე ზოგადად პრიორიტეტს ვაინჭებ უფრო სახელმწიფო უნივერსიტეტებს და ცხადია რა თქმა უნდა სხვა უნივერსიტეტებიც იძლევიან იმ განათლებას რომელიც აძლევს სტუდენტს საშუალებას საზოგადოებაში თვითრეალიზაციისა მაგრამ ცხადია პრობლემები არსებობს. პრობლემები უფრო ანუ ჩვენს საზოგადოებაში სჭირდება არა მხოლოდ თეორეტიკოსები, არამედ პრაქტიკოსები. ალბათ პრობლემას უფრო ხედავ ამ მიმართულებით, რადგან როდესაც შენ კონკრეტული ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მაგალითად, როდესაც რაღაც პრობლემის წინაშე შეიძლება აღმოჩნდე, ეს თეორიული ცოდნა რეალურად არაფრის მომცემი არ არის, თუ შენ პრაქტიკაში ვერ გამოიყენე. ამ კუთხით ალბათ უნივერსიტეტები უფრო მეტად უნდა ცდილობდნენ, რომ ხელი შეუწყოს სტუდენტს პრაქტიკაში ცოდნის გამოყენებაში. ზუსტად მაგის კითხვა მინდოდა, იძლევიან თუ არა საქართველოს უნივერსიტეტები პრაქტიკულ გამოცდილებას? და რამდენად ხშირად არის თუნდაც სხვა პროექტები, თუნდაც იმიტირებული სასამართლო პროცესები ამ შემთხვევაში, რამდენად უწყობს ხელს თვითონ უნივერსიტეტი სტუდენტის ამ კუთხით განვითარებას? უნივერსიტეტი ცხადია ვერ აიღებს პირდაპირ ვალდებულებას იმისა, რომ სტუდენტი უზრუნველყოს, რომ სტუდენტი პრაქტიკულ საქმიანობაში ჩაერთოს. ეს ალბათ უფრო ინდივიდუალურიც არის და დამოკიდებული არის სტუდენტზე. ასე თუ ისე უნივერსიტეტები უწყობენ ხელს, რა თქმა უნდა, თუნდაც ჩემი უნივერსიტეტი, სადაც არის სტუდენტური თვითმმართველობა, სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ატარებენ მსგავს პროექტებს, როგორც შენ აღნიშნე ეს იმიტირებული სასამართლო პროცესები, ტრენინგები და რა თქმა უნდა ალბათ უფრო სტუდენტზეც არის დამოკიდებული, რომ თვითონ გამოიჩინოს ინიციატივა და გადადგას ეს ნაბიჯი, რომ ჩაერთოს რაღაც პროექტში, მიიღოს მონაწილეობა. ეს ერთი შეხედვით არის თითქოს რთული და ალბათ მეც საწყის ეტაპზე ცოტა შიშის თვალით უყურებდი ამ რაღაც ცვლილებებს და ალბათ პასუხისგებლობაც იყო და ამისიც რაღაც მხრივ მეშინოდა, მაგრამ როდესაც გადადგამ ერთ ნაბიჯს, როდესაც ნახავ რომ ეს შენთვისაც კარგია, შენ ამავდროულად სხვას მისცემ მიმართულებას და ეხმარები რომ მანაც ასე ვთქვათ გაიკვლიოს გზა, ეს შემდეგ სასიამოვნო არის შენთვის და უკვე აღარ უშინდები სიახლეებს და ალბათ უფრო ინდივიდუალურია რომ სტუდენტმა გამოიჩინოს ინიციატივა, მაგრამ უნივერსიტეტებმა უფრო მეტად უნდა მისცენ ან თუნდაც შემოიღონ მაგალითად ისეთი საგნები, რომლებიც აქცენტს სწორედ პრაქტიკული კუთხით განვითარებას შეუწყობს ხელს სტუდენტს და სხვა მხრივ ალბათ რაღაც ესეთი პრობლემებიც არის უნივერსიტეტებში, მაგრამ ასე თუ ისე ნამდვილად თუ მოწადინებული არის სტუდენტი რომ მიიღოს განათლება როგორც თეორიული ისე პრაქტიკული, ამის ყველანაირი რესურსი არსებობს, თავარია ეს თავად სტუდენტს უნდოდეს. გარდა პრაქტიკული გამოცდილებისა, კიდევ რა ხარვეზებს ამჩნევთ თქვენ თვითონ განათლების სისტემაში? ანუ რამდენად ისწავლება თუნდაც იურისპრუდენცია თანამედროვე ლიტერატურით? აქვს თუ არა უნივერსიტეტს იმის რესურსი, რომ მაქსიმალურ დონეზე განავითაროს სტუდენტი თავის სფეროში? არსებობს გარკვეული ლიტერატურა, რომელიც ჩემი აზრით არის მოძველებული და შეიძლება თანამედროვე რეალობას არ შეესაბამება და თანამედროვე საზოგადოების გამოწვევებს, თუმცა აღსანიშნავია ძალიან ბევრი საკმაოდ პროფესიონალი იურისტის, მეცნიერი იურისტის ხვაწლი, რომლებიც ცდილობენ რომ როგორც უცხოური ლიტერატურიდან, ისე ქართული სახელმძღვანელოებიდან შექმნან ის პროდუქტი, რომელიც ამ რეალობას შეესაბამება და განათლებაში ზოგადად ძალიან ბევრი პრობლემა არის, ხომ? თქვენი კითხვაც სწორედ
ამაში მდგომარეობდა. ალბათ ადრეული ასაკიდან ჯერ კიდევ სკოლის პერიოდიდან უნდა შეუწყოს თვითონ განათლების სისტემამ ხელი ახალგაზრდას, რომ ის ჩამოაყალიბოს პირველ რიგში არა რაღაც კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საგანში განსწავლულად, არამედ ის იყოს პირველ რიგში მოქალაქე. მას ესმოდეს, რომ ის არის მოქალაქე, მას აქვს სამოქალაქო პასუხისგებლობა და ადრეული ასაკიდანვე ჩვენ უნდა ვუქმნიდეთ, ასე ვთქვათ, იმ გარემოებას ახალგაზრდას, რომ მან თავისუფლად გადაწყვიტოს, რომელი პროფესია უნდა აირჩიოს, არ ჩავერიოთ მის არჩევანში და ზოგადად ხელი შეუწყოთ ადრეული ასაკიდანვე. სკოლები რამდენად უწყობენ ამას ხელს? სკოლები, ჩემი აზრით, სწორედ დღეს საზოგადოებაში არსებული ძალიან ბევრი პრობლემის მიზეზი არის სწორედ ხარვეზები განათლების სისტემაში, თუნდაც ის ფორმა, რითიც ვაწვდით ჩვენ მოსწავლეებს განათლებას, ჩემი აზრით უფრო მეტად ხელს უნდა უწყობდეთ, რომ ეს განათლების ან თვითონ სასწავლო პროცესი ავიღოთ მაგალითად სკოლაში, არ უნდა იყოს ძალიან ჩარჩოებში მოქცეული. არ უნდა იყოს დამოკიდებული იმაზე ახალგაზრდის წარმატება, ის რამდენად კარგად იზეპირებს რაღაც ლექს, რაღაც მოთხრობას, არამედ ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ, რომ ახალგაზრდები ჩამოვაყალიბოთ თანამედროვე მოაზროვნე ადამიანებად. და უკვე მეორე ხარისხოვანია ის კონკრეტული საგანში როგორ სწავლობს და ასე შემდეგ. რას გვეტყვით ლექტორებზე ამ შემთხვევაში, რამდენად კვალიფიციური და თანამედროვედ მოაზროვნე ლექტორები ყავს, რადგან ეს აუცილებელია ჩემი აზრით იმის გამო ზუსტად, რომ ყველა სფერო ამ ეტაპზე ყოველდღიურად ვითარდება. რამდენად უწყობს ხელს საქართველოს უნივერსიტეტები ამ განვითარებას და ჩამორჩებით თუ არა ზოგადად ევროპის ან ამერიკის განვითარებულ ქალაქებს და ქვეყნებს? თუ დავეყნობით სტატისტიკურ მონაცემებს, ასე თუ ისე, მაგალითად, ჩემი უნივერსიტეტი, ისევე როგორც სხვა უნივერსიტეტებიც, არიან ლიდერები ამიერკავკასიაში თუ საქართველოშიც არიან ისეთი უნივერსიტეტები, რომლებიც ნამდვილად არ ჩამოუვარდებიან სხვა ევროპულ უნივერსიტეტებს. ლექტორებს რაც შეეხება არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ პირადად მე რომელ ლექტორებთანაც მაქვს შეხება ჩემს უნივერსიტეტში, ესენი არიან ნამდვილად პროფესიონალი ადამიანები, რომლებმაც პირადად ჩემს სფეროში შექმნეს ქართული სამართლის, ასე ვთქვათ, ის სახელმძღვანელოები, რომლებზეც ძალიან ბევრი პროფესიონალი გაიზარდა. და ეს ადამიანები მე პირადად პირველ წყაროდან ვიღებ ფაქტობრივად ცოდნას, ხო? ადამიანებისგან, რომლებმაც თავად შექმნეს და მიიღეს მონაწილეობა სამოქალაქო კოდექსის, სისხლის სამართლის კოდექსის და ესეთი მნიშვნელოვანი წიგნების შექმნაში. ნამდვილად კარგი პროფესიონალები არიან უნივერსიტეტებში. ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ ჰქონდეთ კონტაქტი უცხოურ უნივერსიტეტებთან, მიიღონ გამოცდილება მათგან და ის ევროპული და ის ამერიკული სტანდარტები დაინერგოს ჩვენთანაც. ეს პროცესი დაწყებულია, ძალიან ბევრი ლექტორზე მსმენია, რომ ის მივლინებით არის წასული გერმანიაში, ამერიკაში თუ სხვადასხვა ქვეყნებში და ალბათ ისინი იქ სწორედ ამ თანამედროვე რეალობას ეუფლებიან და აუცილებლად უნდა გამოიყენონ ის ქართულ რეალობაშიც. მოგვიყევით მომავალ მეცნიერ იურისტთა გაერთიანების შესახებ, რომლის დამფუძნებელიც თეიმურაზ მალანი არის. თქვენ როგორ მოხვდით ამ გაერთიანებაში და ზოგადად რას ემსახურება ეს არასამთავრობო ორგანიზაცია? პირველ რიგში მე ყოველთვის ხაზს უსვამ ხოლმე იმას, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში ახალგაზრდებს აქვთ ის როლი, რამაც ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყანა უნდა წაიყვანოს წინ. ახალგაზრდობა არის ის ძალა ნამდვილად, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ შეცვლის ჩვენს მომავალს უკეთესობისკენ. და ეს გაერთიანებაც სწორედ ასეთი ახალგაზრდებით არის დაკომპლექტებული. ესენი არიან ნამდვილად უკვე არ მინდა რაღაც ძალიან გაზვიადებით თქვა, მაგრამ შემდგარი იურისტები ნამდვილად, იმიტომ რომ
მე როდესაც მომისმენია მათი საუბარი, ისინი თქვენი გადაცემის სტუმრებიც იყვნენ. ნამდვილად მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ისინი საკმაოდ განსწავლულები არიან ძალიან ბევრი პრობლემური საკითხის მიმართ და ეს გაერთიანება სწორედ ასეთი ახალგაზრდებით არის დაკომპლექტებული. ისინი არიან და მუშაობენ, რომ განახორციელონ სხვადასხვა პროექტები. თემო მალანი არის სწორედ ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი და ფიქრობ, რომ ჩვენ ერთად ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს განვახორციელებთ. ეს ორგანიზაცია ასე უნდა აღნიშნო, რომ ამ ეტაპზე ჩემი უნივერსიტეტის სტუდენტებმა ჩამოაყალიბეს და ჩვენ ნამდვილად ხელს შევუწყობთ, რომ ეს მეცნიერება სამართლის ასე ვთქვათ უფრო მეტად განვითარდეს და ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდეს. კონკრეტულად თქვენი საქმიანობა რას წარმოადგენს ამ გაერთიანების ფარგლებში? ამ გაერთიანებაში მე ვიქნები საინიციატივო ჯგუფის წევრი, ჩვენ არსებული პრობლემების მიმართულებით ვიმუშავებთ, ის ხარვეზები, რაც არსებობს თუნდაც სამართლის სხვადასხვა დარგში, ეს იქნება თუნდაც სამოქალაქო სამართალში თუ სხვა მიმართულებით და ამ ხარვეზებზე ვიმუშავებთ ჩვენ. ჩავატარებთ სხვადასხვა კონფერენციებს, სადაც სტუდენტები დაამუშავებენ კონკრეტულ პრობლემატურ საკითხს და კვალიფიციური, სწორედ აი პროფესიონალი ლექტორების თვალწინ, რომელზეც მე ვსაუბრობდი, განვიხილავთ. ეს გამოცდილება იქნება ჩვენთვის და როდესაც სტუდენტი ცდილობს, რომ შეცვალოს საზოგადოებაში რაღაც ასეთი პრობლემას ჩაეჭიდოს და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ აღმოფხვრას, ეს ნამდვილად დასაფასებელია და ყველანაირად ხელშეწყობა იქნება როგორც ლექტორებისგან, ისე სხვა ჩვენი მხარდამჭერებისგან. თქვენ ასევე გაერთიანებული იყავით, ასე ვთქვათ, განათლების კლუბ TIFES-თან. მოგვიყევით ამ კლუბის შესახებ და ზოგადად რა საქმიანობას ეწეოდით ამ კლუბში? ეს ნამდვილად ის ბედნიერი წლებია ჩემთვის. ვერ ვიტყვი, რომ ასაკი ძალიან დიდი ვარ, მაგრამ ეს სწორედ ჩემს ბავშვობას უკავშირდებოდა და ძალიან კარგად მაგონდება. ჯერ კიდევ სკოლის პერიოდში ეს ჩემს სკოლაში, 173 საჯარო სკოლაში დაფუძნდა, რომელსაც USAID უწყობდა ხელს და ის აფინანსებდა. და სამოქალაქო განათლების კლუბი ემსახურებოდა უბრალოდ ახალგაზრდების ჩართულობას სამოქალაქო განათლებაში, სამოქალაქო განათლების პროექტების განხორციელებაში. ეს იყო როგორც ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით მოწოდება ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართ ჩვენ ჩავატარეთ აქციებიც, რომ ახალგაზრდები თუ ნებისმიერი ადამიანი მოწოდებით ხასიათი იყო ეს აქცია, რომ ჩართულიყვნენ ასეთ პროექტებში და დაენახა რომ აი რამდენ მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრება. ამ ორგანიზაციის ფარგლებში ეწყობოდა აგრეთვე ახალგაზრდული ფორუმები, სადაც წერდით პროექტებს, პროექტს აფინანსებდა სხვადასხვა უწყება, სხვადასხვა ორგანიზაციები და ასევე ლექციები, ტრენინგები და ტრენინგები და ლექციები რა თემებზე მიმდინარეობდა? ეს იყო ძირითადად რა არის ზოგადად აი მოქალაქეობა, სამოქალაქო საზოგადოება, მოქალაქის როლი აი ამ საზოგადოებაში და ასეთი საკითხები ძირითადად. თანაც საინტერესოა ის, რომ ჩვენ სწორედ სკოლის მოსწავლეები ვატარებდით ასეთ კონფერენციებს, ასეთ ფორუმებს, იყო ასევე საზაფხულო ბანაკები, რომლებიც როგორც გართობის საშუალება იყო, ასევე განათლების მიღების გზაც და ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელმაც გამოიარა სწორედ ეს კლუბი სამოქალაქო განათლებისა, დღეს ნამდვილად წარმატებულები არიან და ზოგიერთი სხვადასხვა ორგანიზაციის ხელმძღვანელ პოზიციაზე არის. მათ შორის ერთ-ერთი მეც სწორედ ამ კლუბმა გამომზარდა და გავიხსენებ ერთ მნიშვნელოვან დეტალს.
როდესაც ჩემმა მასწავლებელმა ქალბატონმა მაია გოგუაძემ, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ, მან შემომთავაზა, რომ ჩართულიყავი ამ პროექტში, მაგრამ რატომაც თავი შევიკავე და თქვი უარი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო რაღაც ახალი ხილი და ცოტა შიშის თვალით ვუყურებდი. მაგრამ როდესაც დავინახე, რომ იქ ჩემი კლასელები ჩაერთვნენ, იქ სხვა სკოლის მოსწავლეები იყვნენ ამ პროექტებში და დავინახე, რომ მათ რაღაც შედეგი მიიღეს, ისინი განვითარდნენ, ისინი საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა გაიცნო, მეც მივხვდი, რომ თურმე ძალიან კარგი ყოფილა ასეთ პროექტებში ჩართულობა და შემდეგ მივედი ამ კლუბში, ბევრი პროექტი განვახორციელეთ და აქედან დაიწყო შენი აქტიური მოღვაწეობა ამ სფეროში. გარდა კლუბის წევრებისა, რამდენად ინტერესდებოდნენ სხვა ახალგაზრდები, სკოლის მოსწავლეები ამ კლუბით და რამდენად იყო ჩართულობა ზოგადად თქვენს პროექტებში მათი მხრიდან? დაინტერესება იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ახალგაზრდისგან, ბევრი ძალიან სკეპტიკურადაც უყურებდა და როგორც აღვნიშნე, ეშინოდათ მაინც ეს თუნდაც ალბათ ასეთ ასაკში ახალგაზრდას აქვს ძალიან ბევრი კომპლექსი და თუნდაც საზოგადოების წინაშე წარდგენა, პრეზენტაციის ჩატარება და ეს ყველაფერი სწორედ აი ამ უნარჩვევებს გვემუშავებდა საზოგადოებასთან ურთიერთობას, ხომ, რომელიც ყველა ადამიანს სჭირდება, იმიტომ რომ თუ არ ფლობ ამ ქცევებს და ამ უნარებს, რომ საზოგადოებასთან გქონდეს ურთიერთობა, შემდეგ უკვე როდესაც ბევრი ნაცნობი გყავს აღარც რაღაც ინფორმაციას დაგიმალავენ და შენთვის ყველაფერია ცნობილი და ძალიან ადვილად შეიძლება მიაღწიო მერე უკვე წარმატებას. მაინც ფიქრობ, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა უნდა ჩართულიყო, მაგრამ ესეც ალბათ არის განათლების პრობლემაც, იმიტომ რომ ბევრი ძალიან აქტიურად შეიძლება უყურებდა კიდეც, იმიტომ რომ ეს მათთვის არ წარმოადგენდა რაღაც შედეგის მომტან აქტივობას. რა თქმა უნდა, ასაკის ბრალიც იქნებოდა ალბათ, რადგან ყველას ვერ დაინტერესებდა, შეიძლება მსგავსი სახის პროექტები. ესეც იქნებოდა პრობლემა და გარდა ამისა, ნამდვილად დაგეთანხმები, განათლების პრობლემაც ძალიან სერიოზული არის და ზოგადად მიდგომაც სხვანაირი აქვთ ბავშვებს მსგავსი პროექტების შესახებ. შენ ასევე ჩაერთე ერთ-ერთ პროექტში, ერთი დღე იუსტიციის სახლის თანამშრომლად. მოგვიყევი ამის შესახებ? ეს იყო სწორედ აი ამ სამოქალაქო განათლების კლუბიდან, ანუ ჩვენ გქონდა კონტაქტი სხვადასხვა სამინისტროსთან, მემორანდუმებიც გქონდა გაფორმებული და როდესაც იყო მსგავსი პროექტები, ისინი ყოველთვის დიდი სიხარულით გვიკავშირდებოდნენ და ჩვენც არ ვიშურებდით მონდომებას და ძალას, რომ რამე გამოგვეტოვა. ეს იყო დანაშაულის პრევენციის ცენტრის მიერ ორგანიზებული პროექტი და ერთი დღე იუსტიციის სახლის თანამშრომლად, ზუსტად როგორც ჟღერს საქმიანობაც ისე იყო, ჩვენ ერთი დღე ვიყავით იუსტიციის სახლის თანამშრომლები, ზოგი იყო ოპერატორი, ზოგი ეხმარებოდა მოსულ მოქალაქეს, რომელსაც სურდა ან სურათის გადაღება, ან უბრალოდ გზას ვერ იკვლევდა და ასე ვთქვათ, საინტერესო დღე იყო და გამოცდილებაც ცოტა იქ იყო ემოციურად აღელვებული ხალხიც შემოსული და ამასაც ასე ვთქვათ გაუმკლავდით, რომ არ აყვე ადამიანს, იმიტომ რომ მას შეიძლება რაღაც ისეთი პრობლემა აქვს, რომ ბუნებრივია მისი ეს ემოციური ფონი და ასე ვთქვათ საპასუხისმგებლოც იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც უთითებ მოქალაქეს, რომ იქ უნდა მიხვიდდეს, გააკეთო, ის უნდა იყოს სწორი და შეცდომით არ უნდა წაიყვანო. დიდი მადლობა ალექსანდრე, ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის დრო დასასრულს მივახლოვ და ახლა საინფორმაციო დროა, ჩვენ კი სულ მალე დაგიბრუნდებით, არ გადართოთ.